ვინც ყოფილა და ვისაც გადაუხედავს თვალით ამ რაიონისათვის, ყველა სახლი წითელი და მწვანე მეტალოპლასმასის კრამიტებით გადახურულია. საათებს გავაკეთებთ შვეიცარიის მსგავსად. ამიტომაც საშველი რაც ჩვენ შეგვიძლია. წლის განმავლობაში ცნობილი იყო როგორც მებრძოლი და შეუპოვარი ხალხი. ჩვენი მტრებიც კი აღიარებდნენ ამას. ისინი გველოდებიან ჩვენ, ისინი სააკაშვილს არ დაელაპარაკებიან ხალხო. სააკაშვილი პრეზიდენტად კი არა 8 წელი. ერთი დღე არ შეიძლება ასანთით ხელში სახლში დატოვა. და ეს ხანძარი გააჩინა მან ამ ქვეყანაში. ხალხო, რაც დაემუქრა ამ ქვეყანას, საქართველოს რაც დაემუქრა, ყველაფერი დამართა სააკაშვილმა. ეს იყო ძალიან კარგი შეხვედრა, სადაც შევხვდით ვარციხის ამომრჩევლებს, ვისაუბრეთ მათთვის საჭირბოროტო საკითხებზე და ყველა იმ სატკივარზე, რაც მათ აწუხებთ. არა მარტო ვარციხეში, არამედ ბაღდათის ყველა სოფელში. და სრული ურთიერთგაგება იყო და ძალიან კმაყოფილი ვარ მე ამ შეხვედრით და მეც ასეთივე შთაბეჭდილება მრჩება, რომ იმ ამომრჩევლებს, ვისაც ჩვენ შევხვდით, გავეცით ყველა იმ მტკივნეულ კითხვაზე პასუხი, რაც მათ აწუხებს. ჩემში მკვდარმა გრძნობამ დაჩაგრულმა დაკნინებულმა უკვე გაღვიძება დაიწყო. დღევანდელი დღე ჩემთვის არის დარგული ნერგი და ველოდები რომ ხე გახდეს ნაყოფის მომტანი და ის ნაყოფი ყველასთვის კარგი იყოს, ჩვენთვის და ჩვენი ახალგაზრდა. ჩემს გააკეთებ. თქვენ სახელდება. რას ვქვი, რატო გაქვთ ყველა ინფოცენტრის თანამშრომლებს ერთი და იგივე კითხვები, ერთი და იგივე. გაქვთ უფრო სხვას ხელს მიშნით მუშაობაში. რა რაში გამოიხატებს? რაში გამოიხატებს? რაში გამოიხატებს? ხელს გვიშლით. რაში გამოიხატება ხელი? თუ შეიძლება დააფიქსირეთ საზოგადოებას აინტერესებს რაში გიშლით მუშაობაში? ბატონო გიორგი, კონკრეტულად რას კითხეთ? რას ნიშნავს? რას ქვია ხელს გიშლით? შეიძარე? მოგითხრა, მოვლე.